papier vers la presse. Michel Dobou, papier, commissaire, presse, quoi, il dit Méoréa, dans le trou, Camerounza, pour Méoréa, à la fin de l'Ottis, Camerouma, et à la fin de l'Ottis. Il dit à Sikhonis, est-ce mon caricom? Ah, je suis un peu plus de temps, je suis un peu plus de temps. Je suis un peu plus de temps, je suis un peu plus de temps, je suis un peu plus de temps, je suis un peu plus de temps. Ეს არის რიგით მეორე გამოცემა, რომელიც ჩვენმა ჩვენი სამინისტროს, ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს, ახალგაზრდობა დეპარტამენტა, დეპარტამენტის ხელშეწყობით გამოიცას, ნომარ მასპინძელი ვაჟა-ფშაველასი აფხაზურ ენაზე. ჩვენ პირველი თარგმანი გავაკეთეთ აზერბაიჯანულ ენაზე, რომელმაც დიდი პოპულარობა ხდება ჩვენი მეგობრების და ძმების რიგებში, აზერბაიჯანის რიგებში და უკვე გადავწყვიტეთ მეორე აფხაზურ ენაზე გვეთარგმებინა, რითაც ჩვენ ხელი გაუწევთ ჩვენ ძმებს, რომ ჩვენ სასიყვარულოდ და სტუმარ მასპინძლობისთვის მზადდებით. საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდა საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი პროგრამაა ეთნიკური კულტურული ინტეგრაციის ინტეგრირება საზოგადოებაში და ამ პროგრამიდან გამომდინარე ვაჟა-ფშაველას უკრავი პოემის სტუმარ მასპინძელი რადიო სპექტაკლი გამოიცა ქართულ და აზერბაიჯანულ ენებზე. დღეს მოხდა ქართულ და აფხაზურ ენაზე დადგმული სპექტაკლის პრეზენტაცია. აგვისტოს ბეში იგეგმება ოსურად ვაჟა-ფშაველას უკრავი პოემის სპექტაკლის დადგმა და უახლოეს მომავალში ქართულად და ვაინახულად. ასე რომ ეს პროექტი ძლდება, გაძლდება და ყველას მინდა მადლობა გადაუხადო ვინც ამ პროექტში არის ჩართული, მსახიობებს, რეჟისორებს და იმ სპონსორებს, ვინც გვერდში დაბრუნდა და მომავალში ძიმედია გვერდში დაბრუნდა.